შენ გეუბნებიან რომ უნდა შეეგუო სიღარიბეს. გარწმუნებენ რომ აქ არაფერს იმედი აღარ უნდა გქონდეს. უნდაც დაგაჯერონ რომ ეს ქვეყანა არა შენი, არამედ მათი საკუთრებაა. ცდილობენ გაფიქრებინონ რომ უკეთესი დღე შეუძლებელია გათენდეს. ისინი ოცნებობენ რომ შენ სასოწარკვეთილი გაიქცევი საკუთარი ქვეყნიდან. Მაგრამ ისინი გათყუებენ. აქ შენი სივცია და შენი ხმა ისმის. ჩვენ ვლაპარაკობთ ყველა შენს პრობლემაზე. Და აქ შენ იპოვირ წმენას, რომ ყველაფერი შეიძლება სხვაგვარად იყოს. ეს სხვა ნანუკაა, შენი მოკავშირე მთავარზე. სხვა ნანუკა მთავარზე. ყოველ ოთხშაბათს საღამოს 10-ზე. რას საყვადურობენ ხშირად ჟურნალისტებს? ბევრ რამეს, თუმცა ახლა კონკრეტულ თემაზე მინდა ყურადღების გამახვილება. მოგვიანებით იმასაც გეტყვით ჩვენ რას ცოდავთ, მაგრამ მანამდე მცდარ შეხედულებებზე მინდა რომ გიამბოთ. ხანდახან ძალიან აბსურდულ დროს წამიკითხავს თქვენი კომენტარი კონკრეტულ პოსტზე, რომ რეიტინგისთვის რას არ ვიზამ ჟურნალისტები, რეიტინგისთვის გააკეთეთ ის ეს. ხშირად ალბათ მართალია თქვენი ეჭვი, ჩვენ არ გვაქვს იგივე ფუფუნება, რაც მაგალითად საზოგადოებრივმა უწყობოს, რომელსაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან მუდმივად ერიცხებათ მილიონები, ანუ ჩვენ არ ფინანსდებით თქვენი ჯიბიდან და ვირჩენთ საკუთარ თავს, რისთვისაც აუცილებელია რეიტინგი, ეს არის ელემენტალური და მე ვფიქრობ, რომ ყველამ ვიცით. თუმცა, მიუხედავად ამისა, ყველაფერი ციფრების გამო არ კეთდება. უფრო გულწრფელი რომ ვიყო, გეტყვით, რომ ჩვენ ძალიან ხშირად გვითქვამს ჩვენს შემოქმედებით ჯგუფს, რომ კონკრეტულ გადაცემაზე გვითხოვთ, რომ ეს არ დაწერს რეიტინგს, მაგრამ უნდა გავაკეთოთ. ცთარია თქვენი შეხედულება, როდესაც ამბობთ უბრალოდ ეჭვი, რომ თემის სხვა თემის წევრები მხოლოდ რეიტინგის გამო მოყავს ეთერებში. თუმცა არც ხლათ უმაგისობა იყო დაახლოებით 4-5 წლის წინ. მაშინ როცა სიტყვები სექსი, ტრანსგენდერი, გეი ანუში უზრუნველყოფდა გარანტირებულ ყურებადობას, მაგრამ დღეს ასე აღარ არის. მიუხედავად იმისა, რომ LGBT თემის წევრებს ამ ქვეყანაში რთული ბარიერების გარღვევა სამწუხაროდ ჯერ კიდევ უწევთ და რთულ გარემოში ცხოვრება, საზოგადოების ნაწილი მათთან ინტეგრაციას ახერხებს და უკვე დიდი ნაწილი, ვიდრე ეს იყო წლების წინ. და ეს და სხვათა შორის ეს არის იმ ეთერების დამსახურებაც, რომელსაც ხშირად აკრიტიკებთ. ორივე მხარე, ერთი მათ სტუმრობას არ ხვატიობდით, მეორე კი ელემენტალურ შეცდომას, რომელსაც ჩვენ უფრო წუხთით ვიდრე თქვენ, მაგრამ დღეს ეს თემები აქტუალური აღარა, ამიტომ ამას თემებზე აღარ ვისაუბრებ. შეცდომებიც და ბაიმე გეია შეცხადებებიც იმედია ნელ-ნელა წარსულში ვარდება და მე ყოველ შემთხვევაში მაქვს იმედია, მგონია რომ ეს ასეა. ჩვენ ცოდავ ჟურნალისტები მაშინ, როდესაც ეს ადამიანები, თემის წევრები, რომლებსაც სამწუხაროდ განსხვავებულებად ისედაც აღიქვამთ თქვენ და ეს შეხედულება თქვენი რომ ის განსხვავებულ შილში აღიქვამთ ამ ადამიანებს, მე ვფიქრობ რომ არ არის სწორი. მოგყვარს მხოლოდ მათ იდენტობაზე სასაუბროთ. ეს ნამდვილად არის ჩვენი შესთავაზება. გვაინტერესებს მხოლოდ მაშინ, როცა საჯარო აღიარებისთვის არის ამზად, როცა საკუთარ იდენტობაზე უნდა გააკეთონ მინიშნება. და ესეც არასწორია. მე შევეცდები დღეს ეს წრე გავარღვიო და გაგაცნოთ არა ტრანსგენდერები, არამედ ორი მოქალაქე, ორი შვილი და ორი მეგობარი. გამარჯობა. როგორ ხარ? მადლობა, კარგად ხარ? მადლობა, კარგად. დავიწყოთ. სახელი გვარი? გაბრიელა. სქესი? მდედრობითი. პროფესია? თეატრალური მაქვს დამთავრებული, ამავდროულად საბუღალტრო მენეჯმენტი, მაგრამ ამჯერად ვმუშაობ სანიტრად კლინიკა ვემამეთში. მარტივად დაიწყე სამსახური? არა, მარტივად არ დამიწყია, იმიტომ რომ ყოველთვის უარს გვეუბნებიან ხოლმე და ჩემთვისაც წარმოუდგენელი იყო, რომ დავიწყებდი მუშაობას, მაგრამ როდესაც დამიკავშირდა მე დომენიკ მანგო და ქალბატონი ნინო, რომ სამსახური უნდა და უზანოა ხო? რა თქმა უნდა, კი ბატონო, მივედი გასაუბრებაზე. Ну, კი ბატონო, არა პრობლემაო, მე არ მაინტერესებს შენი სქესი, შენი წარმომავლობა, რას აკეთებ გარეთ, თავარია შენი მოვალეობა და შენი საქმე
გააკეთებო, დანარჩენი ჩემზე იყოს, პასუხისმგებლობა აიღო ფაქტიურად თავის თავზე. Ну, პირველ რიგში შინოდა სიმართლე რა თქვა, ასე თქვა ბულინგის, რა აი ვიღაც რაღაცა. შემოხედვების. კი ბატონო, რა თქმა უნდა, მაგრამ იმდენად კარგი კოლექტივი დამხდა, იმდენად კარგი დიასახლისი, რომ საერთოდ არ აღუქვავ თავს, როგორც იქ ტრანსგენდერი. არ გიგრძნია თავი რა. არასოდეს არც ამით. არასოდეს პირიქით მგონია, რომ აი საერთოდ ყურადღებას არ მაქცევენ ასე. ანუ ყურადღებას არ მაქცევენ. კარგი გაგებით. რა თქმა უნდა, კი, ანუ ყურადღებას არ მაქცევენ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, არ მაქცევენ ყურადღებას იმ ხრივ, რომ აი მე ტრანსგენდერი ვარ და ვმუშაობ და პირიქით მეუბნები ამ ქმარ ყავს, ესეთი ფუყურებ ხომ და ზოგჯერ ვამბობ, აი მე ესენ მე მგონი მადებილებენ, მე თუ ვერ ხვდებიან ვინ ვარ, რა ვარ. აი არანაირი პრობლემა არ მაქვს, ძალიან კარგად ვარ, ძალიან კარგად ვმუშაობ. ეხა დამიმთავრდება, ну, ორი თვით მიიღო ქალბატონმა ნინომ ჯერჯერობით და რო დამიმთავრდება, აუცილებლად გავაგრძელებ ისო მუშაობას. ძალიან კარგი. გაბი, როდის იპოვე საკუთარი იდენტობა? საკუთარი იდენტობა მე ვიპოვე, ну, ბავშვებიდან მომწონდა მამაკაცები, მაგრამ რაღაც პერიოდი რო დადგა, მე მივხვდი, რომ მე არ ვიყავი ის, ვინც ვიყავი. და ახლა სადღაც ესე 14-15 წლის ასაკში. პირველად ვის უთხარი ეს ამბავი? პირველად არავის არ მეთქვია. ხო, დადგა რაღაც დრო, როდესაც ვიღაცას გაუნდა. არავის არ მეთქვია, უბრალოდ ჩემზე რომ გაიგეს, ჩემო ოჯახმა, მაშინ ისქენ. დედამრავ. ნახვამდისო. მაშინ. ვისაუბროთ ამ თემაზე თუ შევცვალო? ხას როგორც ქნება. არსებობს ოჯახის წევრი, რომელმაც ეს მიიღო როგორც ჩვეულებრივი ამბავი. კი, ჩემი ტყუპის ძალი ძმა იყო, რომელთან ჰქონდა ყოველთვის კონტაქტი, მეც და ჩემ მეგობარ ტრანსგენდერებსაც. ჩავდიოდით ხოლმე ჩემთან სოფელში, ხვდებოდით ჩემ ტყუპის ძალი ძმას, იქ წადავდით ასე ვთქვათ, კი. და ჩვეულებრივ მიღებული იყო ჩემი ტყუპის ძალი ძმისგანაც ჩემი მეგობრები ტრანსგენდერები. გავიგე. დღეს გაქვს ურთიერთობა ოჯახთან? აღარ არის ცოცხალი. ოჯახთან? ძმის ამბავი ვიცი. ოჯახთან საერთოდ არავისთან არ მაქვს კონტაქტი. კარგი, რა არ მოგწონს და რა მოგწონს საკუთარ თავში? ესე რა, ყველაფერი მომწონს, მაგრამ ზოგჯერ ვამბობ ხოლმე, რომ არ მომწონს, თუნდაც ის, რომ ზოგჯერ ძალიან ზედმეტად პირდაპირი ვარ და ავხუჭავ თვალს, თუნდაც იმაზე, რაცეც არ უნდა დავხუჭო. ეს უნდა დახუჭო. ხო, რა ვიცი, ყველაფერი მომწონს. ხო. აი ეს პირდაპირობაც, აი ეს ჩხუბიც, აი ეს ყეფაც, აი ეს გინებაც, ყველაფერი მომწონს, იმიტომ რომ რაღაცები არ მომწონს ხოლმე, იმიტომ რომ ზოგჯერ გავბრაზდები ხოლმე და რაღაცას რო ხედავ, უსამართლოდ ხდება, უცებ Facebook-ზე დავდებ ხოლმე პოსტს და მე ეთქებადი ხარ. რა თქმა უნდა, აღვნიშნე რა თქმა უნდა სამართლიანად. გაბი, პირველი მდგაცრუება შენი გახსოვს რა იყო? კე. ოჯახმა რომ მიმატავა. არ ელოდი ამ რეაქციას? არა. რატო რა შეყრდნობოდა შენ? ემიტო არ ველოდი, რომ ოჯახმა ეცადა ჩემზე, რომ ვიყავი ჩვეულებრივ გეი. ნუ სანამ ტრანსობას გადავწყვეტდი და ჩვეულებრივ მიღებული ვიყავი. და მეკონა რომ ესეც მიმიღებდნენ. ანუ იმ ნაწილში მაგალითად, როდესაც იცოდნენ გაიგეს რომ გეიყავი, პრობლემა არ ქონია? არანაირად არ მქონია პრობლემა, ჩვეულებრივ ცხოვრობდი, მეხმარებოდნენ, აბსოლუტურად ყველანაირი კონტაქტი მქონდა, მაგრამ როდესაც მე ვთქვი რომ მე ვარ ტრანსგენდერი, და დედამო დამისვა კითხვა, შენ ნამდვილად ტრანსგენდერი ხარ და გეხარ სამუშაოთო, მე ვთქვი კი, თქო. და ეს იყო თავარი წყალგამყოფი. კი. ну, მითხრეს რომ როგორც გეი შეგიძლია იყო და იცხოვრო, მაგრამ როგორც ტრანსგენდერი და პომადით და კარისტანსაცმლით არაო და წამოვედი. არ უჩხუბია სხვათა შორის, ჩვეულებრივ მითხრეს, მაშინ წარიო და ავდექი და წამოვედი. ანუ ეს იყო ყველაზე დიდი ტკივილის და იმედგაცრუება ჩემ. რა თქმა უნდა, კი. როდის გამარჯვე? რა გამარჯვებები გქონია?
მე ხაც გამარჯვებული ვარ. მეც ესე მგონია, როდესაც ამას მე ხაც გამარჯვებული ვარ. როდესაც ამ ქვეყანაში ამის აღიარება შეძლებ, მე ვფიქრობ, რომ შენ თავი გამარჯვება. მე გავემარჯვე მაშინ, როდესაც ჩემს ოჯახს და ჩემს დედას უთხარი, რომ მე არ დავთანხმდებოდი იმას, რაც თვითონ უნდოდა. აი მაშინ გავემარჯვე. რა დავტავე სახლში, სახლი, ოჯახი და წამოვედი სრულიად აი უარაფროთ. და ნუ მე ხაც გამარჯვებული ვარ. ხო, ფიქრობ ესე მე ხო. მეც ესე მგონია რომ ეს ძალიან დიდი ძალა უნდა ამ ყველაფერს. ამ ქვეყანაში, რეგიონში ხო ხდები უფრო რთულია კიდევ. მინდა რომ მითხრა როდი შეგეშინდა. ხოთ შემეშინდა. აი ჩემი ძმა რომ დაიღოპა, მაშინ შემეშინდა. ნეთ შეგიძლია უფრო ზუსტად. აი, იმიტომ რომ ერთადერთი იყო ოჯახის წევრი და ასე ვთქვათ, ფანდიში. ვისთანაც ჰქონდა კონტაქტი. მაშინ შემეშინდა, რომ დავჩი მარტო. ჩვენც მის დასაფლავებაზე იყავი? დასაფლავებაზე არა, სამუშო მარზე ვიყავი ბანაშვილზე კი. დასაფლავებაზე ვერ ჩახვედი ოჯახის გამო? არ ჩავედი. ჩახვედი. მე მაპატიერო აკატირე. არა, არ შეხს. კაბი, როდის დაიღალე? დავიღალე კუშინ წინ დაახლავებით სამსახურში. ხო, რატო რასაკეთებდი? რა დავიღალე? ხო, მისმის. თან არ ხარ ხო მუშაობ ისე აქტიურ მუშაობას როგორც? არა, მასეთ ფიზიკურ მუშაობას არ ვარ მუშაობლი კი. აა, შეყვარებული ხარ? ცხოვრებას. მართლა? კი. კონკრეტულად ადამიანზე არა, ცხოვრებას. მომიყევი შენი სიყვარულის, შენ სადაც ცხოვრება შორის თუ ეს როგორია მომიყევი? მიყვარს ადამიანები, მიყვარს ცხოვრება, სიცოცხლე, მეგობრები, რომლებიც მყავს გვერდით. კაბი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული ბარიერების გადალახვა გიწევს და მიუხედავად იმისა, რომ მარტივი არ არის შენთვის ამ ქვეყანაში ცხოვრება. მაინც მიყვარს ცხოვრება, რა ვქნა. ეცი რა, ეს დაბრკოლებებიც, ეს სირთულეებიც რაღაც უფრო სტიმულს მაძლევს და უფრო მაძლიერებს, ასე ვფიქრობ. რაღაც დახენილი ცხოვრება რომ მქონდეს, უფრო სუსტი ვიქნებოდი, უფრო სლაბი ვიქნებოდი. აი, ეს ყველაფერი უფრო მაძლიერებს, ეს დაბრკოლებები, აი ეს მთელი ყველაფერი აბსოლუტურად უფრო იმანას გამაძლიერებს, სხვათა შორის დედამ რომ მითხრა წადის სახლიდან გამაძლიერა, იმიტომ რომ გავიჩინე ბევრი მეგობარი, რომლებიც შეიძლება და არ გამეჩინა, ვიქნებოდი მაშინ სუსტი, მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, მექნებოდა სამსახური, რა თქმა უნდა, მაგრამ ის არ ვიქნებოდი, რაც ეხა ვარ. და იცი რა, ჩემის აზრით მე ესე ვფიქრობ, რომ აი ძალიან გამაძლიერა და უფრო დამოუკიდებლობა შემძინა, იმიტომ რომ მე ოჯახი და დედა მყოლოდა გვერდით, მე ისეთი ძლიერი არ ვიქნებოდი, როგორიც ეხა ვარ. მესმის, უნარები რაღაცები გამოგიმუშავა ამ დაბრკოლებებმა. კი. რამდენჯერმე ყველა თემიდან მიდიხარ მაინც დედასთან? აი მე ვცდილობ გავექცე ამ თემას, შენ მიდიხარ. გამაძლიერა, ასე ვთქვათ. ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად გაწუხებს მშობლებთან. არასოდეს არ გიცდია მათთან დაკავშირება. კი, ვიყავი ჩასული რამოდენიმე თვის უკან, მაგრამ ისევ უარია. რა თქმა უნდა. არსებობს ადამიანი, ვისაც რაღაც არაპატია? ისევ დედა, რა თქმა უნდა. კარგი პატიებია? არც საპატიებ არასოდეს. ანუ ვერ გაუგე გადაწყვეტილება? არასოდეს არ ვაპატიებ. აბა ერთითვის რატო ჩახვედი? ჩავედი, იმიტომ რომ სამსახურში ვეწყევდი მუშაობას და მჭირდებოდა ჩემი დაბადების მოწმობა. კონცეფტ ამირეკეს და მჭირდებოდა დაბადების მოწმობა, დიპლომები, ყველაფერი აბსოლუტურად და ჩავედი რომ მე თქვი წამოვიღო თქო, იმიტომ რომ იუსტიციის სამინისტროში რომ მივსულიყავი, მე მაგას ჭირდება დრო დაახლოებით და დრო არ მქონდა მე და უბრალოდ ჩავედი რომ მე თქვი წამომეღო თქო, მაგრამ აა დაბადების მოწმობაც არ გამოგატანეს? დაწვა. დაბადების მოწმობა, დიპლომები, ყველაფერი დაწვა. აა,
ხო, უბრალოდ დროში ვერ ვეტეოდი, თორე კი ავიღებდი აქ შევიტანდი, მაგრამ უბრალოდ უცებ მჭირდებოდა და თან ჩემი ძმის სასაფლაოზე ვიყავდი და მეთქვი შევალთქო და უბრალოდ წამოვიღებთქო ჩემ ატესტატს დაბადების მოწმობას. დაბი დედმამას შვილი აღარ დარჩათ? კი, როგორ არა ყავს. კიდევ ყავს დედმამიშვილი. ანუ შენ და შენი ძმა არ იყავით მხოლოდ. არა, არა ყავს. ყავს. ყავს დედმამიშვილები კიდევ მათთან არ გაქვს ურთიერთობა. არა. ერთადერთი ჩემ ყოფილი ძმას ძმას ამ კონდა მხოლოდ და მხოლოდ მასაც ჩემ მეგობრებსაც კონტაქტი. ტრანსგენდერებს რა თქმა უნდა. ხო, მასმის. ანუ მთლიანად შენი სამყაროსთან ერთად, შენ სამყაროსთან ერთად მიგიღო მან. კი, რა თქმა უნდა. გაბი, თავის მოვლა. აქ გაქვს აი სალონები, თავის მოვლა, აი რას ახერხებ, რომ შენ თავისთვის რა დრო დროის დათმობას? სალონებში კი მივდივარ ხოლმე, მაგრამ ეხა ზოგიერთები ვთ ყოველ დღე სალონში არ ვზივარ. საკუთარი რესურსები თუ ვლი, ასე ვთქვათ, თავს. რა თქმა უნდა. ისე რომ ყოველ დღე სალონში ვიჯდებ, ჩხილები ვიკეთო, წარბები ვიკეთო, მავიხიო, არა. რატომ ამის საშუალება არ გაქვს თუ დრო? საშუალებაც არ მაქვს, უფრო საშუალება. მისმის. პირდაპირ უნდა გადავიდე ისეთ აი სალონებიდან ძალიან უცნაური გადასვლა მაქვს და უნდა გკითხო რა შეცვლილი ამ ქვეყანაში როგორც მოქალაქე. პირველ რიგში გახარია თვალთხარეას. ეხა პოლიტიკაში გადავერთვებით, მაგრამ უნდა ვთქვა, რა თქმა უნდა 20 ივნისის გამოც, იმიტომ რომ არასწორად მოიქცნენ, არასწორი საქციელი გააკეთეს, მანამდეც არ იქცეოდნენ არასწორად, რა თქმა უნდა. ხო, გავიგე. შენ სახლში რა შეცვლილი? რომელ სახლში? არ გაქვს? არა. ნაქირავში ცხოვრობ? კი. მარტივად იქირავე? მარტივად არ მიქირავია. ზოგადად ჭირს ხოლმე. რა შეცვლიდი შენ წარსულში? ადამიანებს, რომლებიც რომ მეგონა ჩემი მეგობრები იყვნენ და სინამდვილეში არ ყოფილან ჩემი მეგობრები. აჰა. მხოლოდ ადამიანებს ცვლი ესე იგი წარსულში. რა თქმა უნდა. ბებია ყავს? ბები არ მყავს, მაგრამ ყავდა უსაყვარლესი ბებია. რომელიც რამდენი წელია რაც გარდაიცვალა? კარხანი არის, ნუ მაშინ კიდე ოჯახთან მქონდა კონტაქტი. ყველაზე დიდ დროს ბებიასთან ვატარებდი და ძალიან საყვარელი ბებია მყავდა და მე მგონია და მჯერა კიდეც ახლა რომ ბებია როცა ხალი იყოს, მე მიმიღებდა თავიდან ბოლომდე. ყველაზე კარგად სათხარ გაფი? ყველაზე კარგად სათვარ აქციებზე. და ეს ჩხუბები რო არის და ნუ სამართლიანობას რო იცავ. აი ყველაზე კარგად მან გვწნობ თავს. და აი როდესაც გეხარ და იცავ ადამიანის უფლებებს თუნდაც ან პოზიციას არასწორად რო იქცევიან და იმის გვერდით რო ერთადერთ სივრცე არის ჩემი ეგ. რო ვიცავ ადამიანის უფლებებს ასე ვთქვათ. გაბი, რა არის ის რაც არ გქონია? რა ვიცი, ყველაფერი მქონია, სიმართლე რო გითხრა. აბსოლუტურად ყველაფერი მქონია, ხაც ყველაფერი მაქვს აბსოლუტურად, ყველაფერი ნუ ხა ფულზე იმაზე ავსაუბრებ. არ ვიცი, აი მაგ კითხვაზე რა უნდა გიპასუხოთ, არ ვიცი. რა არის ისეთი? ხაი რა უცნაურია, ხო სახლი არ თქვი. ეს არ გაწუხებს, რო არ გაქვს? მაწუხებს, მაგრამ რა ვქნა. მაგ ეგეც ექსტრეის არის, ასე ვთქვათ. ხო. რა არ მაქვს, მაგრამ ესე მინდა კი მქონდეს პატარა სახლი. ხო, მაგრამ ინახე პირველი რეფლექსი არ წამოგივიდა მატერიალური რაღაც მოთხოვნი. აი, კითხე რა არ ქონია და აი მატერიალური არაფერი არ გახსენებია. მაგას ემთინა და ვფიქრობი, ცი მიუხედავთ იმისა, რომ არ მაქვს. მართლა ვფიქრობ. ხო, მისმის. გაბი, შენი აზრით რა იქნება ხვალ? ხვალ არ ვიცი რა იქნება. აი შენ და რა დაფიქრდე, არ გიფიქრია შენ? აა, ხო სამსახურში მივდივარ და მომიწევს მუშაობა. ხო, მაგრამ აი გლობალურად გიფიქრია, ხშირად ოცნებობ? ნუ ერთადერთ ამაზე ვოცნებობ, რომ მინდა რომ გავხდე ძალიან მაგარი იურისტი. მართლა? კი, ჩემი ერთადერთი ოცნება ეგ არის. ესე იგი, თეატრალურზე ისწავლე, ბუღალტერია ისწავლე, სამედიცინო დაწესებულებაში მუშაობ და გინდა გახდე იურისტი. აუცილებლად. გაბი, შენ შეგიძლია რომ ამ კამერას გახედო და ადამიანს, რომელსაც გინდა რომ რაღაც უთხრა და მისი ნახვა ვერ მოახერხე, ან ამდენი ხანი არ გინახავს, ან არ ვიცი, მინდა რომ უთხრა ის რაც გაქვს სათქმელი მისთვის. მინდა რომ უთხრა, მაგრამ არ მინდა რომ უთხრა თან. ანუ ისევ დედა? კი.
დედა არის ყველა ეპიზოდის ნაწილი შენ. რა თქმა უნდა. რატო გაბრაზებული ხარ და არ გინდა რა? ძალიან. მაგრამ თან რაღაც გინდა რა უთხრა. არა, არ ვეთქვი. აი მოდი ბრაზი ცოტა გვერდზე გადავდოთ. არა. არა. მაინც არ ეტყვი. რა თქმა უნდა. მე მეუბნებიან რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ დროს თუ რამეა ეს არის რომ დედა მიიღოს საკუთარი შვილი და დღეს დავრწმუნდი ამაში რომ ეს ასეა. მხოლოდ დედას ახსენებს საუბრის დროს, მეტი არაფერი არ გიხსენებია. კი. არ გინდა რომ ესეთარი გამოიყენო და მიმართო მას? რისთვის? იქნებ რამე შეიცვალოს. არაფერი არ შეიცვლება. 12 წლის განმავლობაში არ შეცვლა, ეხლა რა შეიცვლება? ანუ ეთერს არ ვიყენებ. კაბი მე გისურვებს. არც ვაპირებს ხათა შორის რა, აი ასე ვთქვა, თავი შევაცოდო ისეს. ეცე რა, თუ ვუნდოდი, ვუნდოდი, ხო მიმიღებ და აქამდე ხა საჭირო არ ხა დავჭერე და აი ნანუკას ერთ მივმართო და დავიწყო, მაგრამ დიდი ტკივილი კი არის ჩემში, მაგრამ ხა რაღაცნაირად შევეჩვია კიდეც. არ მივმართა. მე არ უნდა მივმართო, იმიტომ მე ეს ვფიქრობ, რომ თვითონ უნდა მივიღო. თვითონ თავის მესმის გაბა. გაბი, მე გისურვებ შენ ყველაფერს კარგს. მადლობა. შენ ამას იმსახურებ. და ჩემთვის მაგთემში გამორჩეული ხარ. და ამიტომ მინდა რომ ძალიან კარგად იყო. ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემს სტუმარი იყო. მადლობა, ერეკე თქვენ. მადლობა. სახელი გვარი. ანეკო ალენკო. ო ალენკო. სქესი? თეთროპეთ. პროფესია? პროფესია სულხან-საბა დავამთავრე, ნუწლების უკან, ოპერატორის განხრა და მე დავეუფლე ეს კესი პროფესიას კოსმეტოლოგ ვიზაჟისტი. იმუშავე შენი პროფესიით? ო კი, რა თქმა უნდა. კი. ასაკს მალავ თუ ამბობ ჯერ იმას? ასაკი დახრული ტაბუა. ტაბუა. იმიტომ რომ არ მეტყობა. მე დიდი სიამოვნები დავადებდი ტაბუს ასაკს. ხო. როდის იყო საკუთარ იდენტობა? იდენტობა, ну, სადღაც ალბათ, ну, პოვნით, ალბათ გავათვითცნობიერი, ალბათ 11-12 წლის ასაკში, მაგრამ მანამდე ისაც იყო რაღაც ისეთები, რაც გაურკვევლობა იყო. ჩვენ შესაძს ვერ ვამბობდი, იმიტომ რომ ვერ ხსნიდი. ვერ ვლაპარაკობდი, ვერავის ვეუბნეოდი, იმიტომ რომ რაღაც გაურკვევლობაში ვიყავი. არ ხდებოდა ეს როგორც ყოველდღიურ ბავშვების ცხოვრებაში, ანუ განსხვავდებოდა ჩემი რაღაცები და ну, ბოლოს ალბათ 11-12 წლის ასაკში სადღაც პირველი ვის უთხარ? პირველი ბიცოვა ეს. რამდენი წლის იყავი? 12. და რაო ბიცოვა? ბიცოჩებს. ან ბიცოჩებს არ შეუცხადებია. უბრალოდ უთხარი რომ რაღაც აი რაღაც ანუ რაღაც მოუყევი და ანუ რჩევა მომცა. ნუ არაფერია რაღაც ბავშვური გადატეხა, ანუ არ შეგეშინდეს არაფრის და ნუ მამაოსთან დავყავდი, რომ რაღაც იქნებდა. ანუ ჩემი დაყავს მონაფლული მამაოს, ანუ გარდაცვლილია ეს мама, იმასთან დავყავდი, ნუ შინაურ მღვდელთან, რომ ეს საქმე რაღაც დაბადებული ყოფილიყო, მაგრამ ну факти იყო რომ უფრო და უფრო რაღაც რაც უფრო ასაკია მაგრამ ანუ მასაკი მომატებოდა რაღაც ვერ უწევდი წინ აღდგობას თავს ესმის ოჯახს როდის უთხარ? ოჯახს ფაქტობრივად არ მითქვია, იმიტომ რომ ოჯახი ამ ყოველფერს დღითიდ ხვდებოდნენ და ყოველდღურად ხედავდნენ ამ ყოველფერს. დედა მრავა? დედა, დედა ჩემი ნუ ჩაულებრივი თემა არის იმისთვის დღესაც, მაგრამ აი დღესაც რაღაც ვერ ეგუება სავით, ნუ რა. ანუ ოჯახში პრობლემა არ გქონია? მე არა, მე ჩემი ამბავი ყოლამ იცის, რომ მე ოჯახმა ხელი არ კრა. მართლა? არ კრა. ნუ თქვენთვის მაგრამ ურთიერთობა ბებიას გასწილი ვარ მე. ნუ სოფლიოში რა ყველაზე მაგარი ბებია ყო მე მგონი, იმიტომ რომ მაგის დახმარებით დავწლე ყველა ტკივილი, ყველაფერი. ანუ ჩემ ოჯახში ან დედის მხარეს ერთად ცხოვრობენ და ანუ ბებია ჩემი რო არ ყოფილიყო, ნუ ბებია ჩემის დახმარებით, ნუ დღესდღეობით, ნუ ის ყველაფერი. აი რა გააკეთა ბებიამ შეგი? ყველაფერი აბსოლუტურად, სწავლა განათლება მომცა და დღემდის გარჩემედგა ეს. და ოჯახს უთხრა რომ ეს არის. ანუ ოჯახს ანუ ჩემი მხარი დაიჭირა, იმიტომ რომ მისი გასწილი ვარ, შვილიშვილებთან გამორჩეული ვიყავი ბავშვობიდან. და დღემდის ესია, ანუ აი რაღაც მე განსხვავებული ვარ, განსხვავებული ვარ ისედაც, მაგრამ იმისთვის ყოველთვის განსხვავებული ვიყავ, იმიტომ რომ რაღაც სხვანაირად ვიყავი ყოველთვის იმისთვის. სხვა რაღაც. ძალიან მაგარი. საუკეთესო და რაღაც ისეთი. ძალიან მაგარია, გაგიმართლა. რა მოგწონს და რა არ მოგწონს საკურთა თავში?
პირველი მედგაცრობა როდის ქონდა? პირველი მედგაცრობა მქონდა, აუ რა ვიცი, პირველი მედგაცრობა არ მქონია, იმას თუ არ ჩავთვლით, რა, აუ ჩემ პირველი სიყვარული დავკარგე 2 წლის წინ. მართლა? კი. ანუ გვიყვარდა ძალიან დიდი ხანი ერთმანეთს და დავშორდით 2 წლის წინ ისე მოხდა, რა, და დღემდის რაღაც ისე ხინჯად მაქვს. იმედგაცრობული რატო დარჩი? ანუ იმედგაცრობული იმიტომ დარჩი, რომ არ ველოდებოდი იმას, რაც მოხდა, ანუ ეს შედეგები რაც მოყვებოდა, ანუ ეს ყველაფერი არ მეკონა, რომ არც მეკონა თუ გადავიტანდი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ იმ მაგის გახსენებას რაღაც ნერვიულობ კიდევაც. ეხა კარგად ხარ? ჩაი არა მომწევა? პირველად როდის გამიმარჯვე? პირველად გამიმარჯვე მე ბავშვობაში, როცა მე მიმიღეს და გამიმართლა, ესე ვიტყვი, გამართლება გამარჯობა არ არის და იმის მერე გამარჯვებული ვარ მე. როდესაც რას გულისხმობ გამარჯვებაში, როდესაც აღიარე, ანუ როდესაც ოჯახის წევრებმა მაღიარებინეს და მე ჩემი თავი დღემდის დავიმკვიდრე და ჩემი თავის დამკვიდრებაში მომეხმარნე. ჩემი ოჯახი რო არ იყოს ჩემს უკანა, რაღაცის ზურგი რო არ მქონდეს ხო, მე ესეთი ვერ ვიქნები. მეც ანუ ვიქნებოდი სხვა ბავშვებივით რაღაც ბეტკროლი, ნუ შო ოჯახისგან რაღაცა გარიყული, ნუ ეს ტკივილი რაღაც მე ის არ გამომიცდია და არ ვიცი, ანუ რას გრძნობენ ისინი, მე ვერ ვეტყვი. ანუ რაღაც ბევრჯერ მიფიქრა ესეთ რაღაცაზე, რომ ანუ აი რას გრძნობენ, აი დედამ რო უარი თქვა რაღაცა, მსგავს რაღაცებს რომ მოვისმენ, ანუ ჩემთვის რაღაც წარმოუდგენელია. როდის შეგეშინდა პირველად, შეგიძლია გაიხსენ? შეშინები ჩამეშინდა პირველად, რომ ჩემნარი ადამიანს ვერ ხედავდი ირგვლივ და შემთხვევით, ანუ წლების უკან ვიძახე მაგას. იმიტომ რომ ანუ მაგ პერიოდში მე რო ჩემი თავი ვიპოვნე, მაშინ არ იყვნენ ჩემნერი ადამიანები, იყო 2-3 მოიძებნებოდა და რომ ნახე ჩემნერი ადამიანი, მე შემეშინდა რომ ანუ ჩემნერი დავინახე. აი მაგას შემაშინდა, რომ მე მეგონა მარტო მე შემეშინდა, აი მართლა შემეშინდა და მე რაღაც დაომეგობრდი რაღაც ის, აი მაგრამ შიშის მომენტი მქონდა, იმიტომ რომ მე დავინახე ჩემნაირი, რომ გავგერი ისეთი იყო როგორც მე ვიყავი, აი მაგას შემაშინა. როდის დაიღალე? დავიღალე, აუ რა, ყოველდღურად ვიღლავე, ყოველ დღე ჩენდება ჩემთვის მზიანი და რაღაც კაი შემართავე. ანუ რაღაც ჰარმონიაში ხარ საკუთარ თავთან? კი, ჯერავს და ეგრე ხდება. ძალიან მაგარია, როდესაც გათენებით ხარ. დეპრესიასაც კი, ანუ მაგ მხრივ უყურებ, ცუცეც მაგით უყურებ და ანუ ყოველთვის კარგად იმართება. მეტყვი ჯერავს, რომ კარგი დღე იქნება, თუნდაც ხვალე რო გათენდება, რო გავახილ თვალებს იქნება, საო რაღაც კაი ამბავს გავიგებ, აი ამ შემართებით ხარ ყოველ. მაგარი უკვე საკუთარ თავთან ჰარმონიაში ყო. კი, აუცილებლად. ვის არაპატია? არ ვაპატია? არ ვაპატია, ანუ რაღაც მოხდა ჩემ ცხოვრებაში, ანუ ბავშვობის მეგობარი მყავდა, რომელიც ერთად ვიზრდებოდი ჩემ დაქალე, ანუ დღემდის არ მეპატიებია, ანუ ისეთი რაღაცე, ნუ რაღაც მოგვიხდა და დღემდის არ მეპატია და არასდროს არ ვაპატიებ და ვიცი რომ ისმეს ახლა და ხვდება რომ მაგას ვსაუბრო. თავის მოვლაზე უნდა გკითხო. თავის მოვლა? თავის მოვლა ჩემი სუსტი წერტილია. ну ყოველდღურად ჩალენჯს თავდივარ მოგატყვებ, იმიტომ რომ მე თვითონ ვეუფლები მაგ ყველაფერს და მე ჩემ თავს ვაძლევ იმის უფლებას, რომ მე თვითონ გავანებირო ჩემ თავს, რა. ну პირველ შეერთხელ ვაძლევ უფლებას, რომ დავხარჯო ფული და წავიდე სალონში, ну რაღაც გავიკეთო ელემენტარული. მან მაგას დროს არ ვკარტო, სიმართლე გითხარ, რომ ჩემ თავს შენ თვითონ ძალიან კარგად ვული და არ გჭირდება სიმართლე. შეიძლება რაღაცა დროის ხარჯვა, რომ შეიძლება სხვა უფრო მნიშვნელოვან საკითხებში გამოიყენო. ძალიან უცნაური გადასვლა მაქვს ახლა, მაგრამ უნდა გკითხო რა შეცვლილი ქვეყანაში. ქვეყანაში დამოკიდებულებას ხალხის მიმართ, ანუ ხალხის დამოკიდებულებას თქვენ. კი, კი, ანუ ჩვენ მე ხშირობა მე არ მქონდეს, მაგრამ მე გული მტკივა, რომ აი ვიღაცას რაღაც გავიგებ მსგავს, ანუ მე არ ვსამქონია ეგ დამოკიდებულება, იმიტომ არ მქონია, იმიტომ რომ აი რო იძახიან რაღაც და მე ყოველთვის ხოლმე ვამტყუნებ, ანუ ჩემს ხარეს ხოლმე, რომ დაი თქვენი ბრალი იქნებოდა. ანუ ეგ არ მქონია და ამას შევცვლი პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩაულებრივად ხდება ყველაფერი. ყველაფერი აი ხდება ისე, როგორც აი დაგიბარებია, მაგრამ ანუ
ხლაპარაკობენ სხვანაირად, ხდება სხვანაირად და აშუქდება სხვანაირად. ეს ბავშვი სხვანაირად ხდება ეს ყველაფერი. ვერ მივხვდი რა საქმე. ანუ როგორ იცი დამოკიდებულება შეიძლება ანუ შენ რა ხარ საუბრობ, ანუ შენ საუბრობ რა, ანუ დამოკიდებულება, აი არ მომეწონა რა, და ყובה ვიღაც, მაგრამ რეალურად სხვა რაღაცა ხდება. ანუ შენობობ რომ ხალხს არაბულინგებენ? არა, არა, აბულინგებენ ეს ერთობლ მასაზეა ეს საუბარი, თორე ერთი ერთში ანუ არავინა ისე მგონია რომ არაბულინგებენ, ანუ გააჩნია რა მხრივ, რა მხრივ გააჩნია. არ ცხოვრობენ რთულ პირობებში? ამბობ. რთულ პირობებში ცხოვრობენ, კი, როგორ ცხოვრობენ, მაგრამ დამოკიდებულება მთლად მე მგონია ახლა ისეთი არ არის ახლა ყველასთან. არ უჭირთ სამსახურის პოვნა, არ უჭირთ განათლების მიღება, არ ამდებენ უნივერსიტეტში. ნამდვილად უჭირთ. მაგალითად 13, აი მაგალითად სალონი მეთ ყველა არ გკითხეთ თქვენ. სწავლა განათლების პროგრამა სალონებში სიარულის დროს უცნაურ მზერებს არ გრძნობენ? კი, ალბათ გრძნობენ და ხო, მისმის რომ რაღაცა. კი, მაგრამ ეხლა უფრო ადვილია, ეხლა უფრო ადვილია თავის დამკვიდრება, ვიდრე იმ პერიოდში. და თან ამ ქვეყანაში ტრანსგენდერები მოკლეს, ტრანსგენდერები. კი, კი, ნუ ცოტა შემთხვევები არის, მაგრამ აი ცი არის, უფრო ადვილია თავის დამკვიდრება, მე ისე ვფიქრობ. თავარია მონდომება, მე ისე ვფიქრობ. თუ მონდომი ყველაფერს გამიაღწევ და გააკეთებ. ხო, არ ვიცი, მე მაქვს უფრო არ დაგეთანხმოთ, მაგრამ კარგით. საკუთარ სახლში რა შეცვლიდით? საკუთარ სახლში რემონტებია. ძალიან ისეთია, ხო? წარსულში რა შეცვლიდით? წარსულში? წარსულში არ ვიცი, ალბათ შევცვლიდი. ავარაფერს, არაფერს არ შევცვლიდი. ყველაზე კარგად სათხართ? ყველაზე კარგად? ოფიფიასთან. ბებო არის თქვენი მთავარი გმირი. კი, იმიტომ რომ აი ახლა ეს პერიოდი დაეთქვა რომ каранტინის პერიოდში ჩავიკეთე, ანუ მარნეულის რეგიონს ეკუთვნის სოფელი, ან სადაც ბებია ცხოვრობს და ჩავედი სანახავად და ჩავიკეთე. აი ეს ორი თვე ჩემთვის იყო. აა, რა ვიცი, ჩემი თავღწერელი, აი ყოველ დღე, აი ბებო, ბებო, ნუ кайხანი არ ვიყავი ჩასული და აი ჩვენთვის რაღაც გულისკივილი და რაღაც სიხარული ბებო, ნუ ისეთ თემა. გულისკივილი რატო? აი იმიტომ რომ ვერ ვნახულობ ხშირად. ა მესმის და დროს ვერ ატარებ. კი. რა არის ის, რაც არ გქონიათ? ოჯახთან არ მიცხოვრე, დედა-მამასთან არ მიცხოვრე, ანუ აი ისე როგორც ყველა ცხოვრობს, მიხედავთ იმისა, რომ უარი გავრთქვით, არა, ვერ ვიცხოვრე, არ ვიცხოვრე, იმიტომ რომ არ მინდოდა ხელი შემეშალა, ჩემს გამო რამეში ხელი შეშლო და თან რამე პრობლემა შემეფნა. მე ბავშვობაში ბევრი ჩემს შემიწყო ხელი, რომ მე გასულიყავი საკეთ ცხოვრებად, დამოუკიდებლად ცხოვრობ 17 წლიდან. რა მაგარია? კი, ბებიამ შემიწყო ხელი და 17 წლიდან დამოუკიდებლად მოვდივარ. რაღაც ისურათაც უზრუნველყოფ საკუთარ. კი, ანუ კი, ანუ ინდონეზია შემიწყეს ხელი, რომ მე ანუ შემდეგ სხვებსაც დავხმარებია, იმიტომ რომ მე არ მქონია ისე, რომ ანუ ვიღაცა ველოდებოდი, სხვებსაც დავხმარები ვარ, ისე წაიყვანო შემიწყობა, რომ ანუ მე ჩემ თავზე ყოფილიყავი დავაკეთე. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია. ოჯახის დამოუკიდე, ოჯახი არის თავი. კი, ბებიამ მიუძღეს მაგაში წვლილი, იმიტომ რომ მომცა მაგის გასაკანი მოვინდომე და მომცა საშუალება რომ გავსულიყავი და ჩემ თავი გადამეჩინა მე თვითონ. მეტყველეს ჩემს უკან იდგნენ ისე რომ გამჭერვებოდა. ნუ ეს კარგი იყო, ხო, თანაცხოვრებაში გამომადგა. არ მაგარია. როგორ გონია თხვალ რა იქნება? თხვალი აუცილებლად მზიანი დღე იქნება. კაიამენდე. რა, კაი სიმედი მაგ ხვალინდელი. და მაგარი ეს კიდევ ხევანდელზე უკეთეს იქნება ხვალინდელი. აუცილებლად მეც ესე მგონია. არსებობს ვინმე, ვისაც შეგიძლიათ რომ აი ამ კამერაში გახედოთ და კი, აუცილებლად. ჩემი ოჯახი. რომელიც ძალიან მიყვარს. ვიცი რომ იყურებენ, ბებო პირველ რიგში ძალიან მიყვარხარ და ნუ ჩემი დები ორი და მყავს დედიკო. და სხვა რამე არ მყავს. ისეთ ვინც მოშელბა მოვიკეთხო. ძალიან დიდი მადლობა. გისურვებ ყველაფერს კარგს და გისურვებ რომ შენ ცხოვრებაში ხვალ ყოველთვის იყოს მზე. უღრმესი მადლობა. მადლობა, მადლობა. კარგად. ხშირად როცა სხვა თემის წევრებზე ვსაუბრობ, გვეუბნებიან რომ ეს თემა თავსმოხოული სიახლეა, მოიტანა დრომ ევროპასთან ინტეგრაცია, ამასაც ამბობენ და ადრე ასეთები თურმე არ ხდებოდა, რაც ბუნებრივია მცდარია. LGBT თემი არსებობს მას შემდეგ, რაც ადამიანი რომაელებს მაგალითად ჩვენ წელთ აღრიცხვამდე ჰყავდათ ტრანსგენდერი იმპერატორი. და საქართველოს ისტორია იცნობს გეი გმირებს. პრობლემა არა გუშინ და გუშინ წილდება ადამიანებში, არამედ პერსონებში. მე ყოველ შემთხვევაში ასე მგონია. ჩემი შემდეგი სტუმარი არის 90 წლის და 2 წლის წინ, მხოლოდ იმიტომ გააკეთა Facebook-ი, რომ დაეწერა სტატუსი, როგორ არ მოეწონა კორკოტას განცხადება, რომელიც მისი აზრით ჰომოფობიურიც კი იყო. შემდეგ ადგა ბილეთები იყიდა და ფილმზე ჩვენ ვიცეკვებთ ჰომოფობიური კორდონის გარღვევით უყურა სიყვარულის ამბავს. ლამარა აბჟანდაძე. დაბრძანდით. გამარჯობათ. გამარჯობათ. ლამარ ბებო, რამდენი წლის ხართ?
90-ის გავხდები მალე. ძალიან კარგად გამოიყურებით. და ვიცი. 2 წლის წინ გააკეთეთ Facebook-ი. კი, 2 წლის წინ. რა გახთა? ვისთხოვეთ ჯერ შვილიშვილს თხოვეთ რომ Facebook-ი გააკეთოს? არა, გურიაში ვიყავი, ჩემ ქალიშვილთან. საარასამთავრობო ორგანიზაციაში მუშაობს ჩემ ქალიშვილი. იქ ჩავედი და იქ მუშაობდა მთელი დღე, სახლში მოწყენილი ვიყავი. ხო. ერთხელ დამიზიდა და მითხრა, მოდი ისწავლე კომპიუტერი და გაერთობი სახლში. მართლაც აი 2 საათი დამჭირდა რომ ამეთვისებია. სოციო პირდაპირ Facebook-ი გასწავლათ. კი, პირდაპირ. გაგიხსნათ Facebook-ი. კი, ყველაფერი. და მომხმარებელი ხართ აქტიური Facebook-ის. იმ დღესვე დავწერე სხვათა შორის ერთი პოსტი. პირველი პოსტი რა იყო თქვენი? პირველი პოსტი იყო აი ფაშისტური დაჯგუფებები რომ იყო, აი იმაც დავწერე. რამ გაგაბრაზათ ამ? იბათმა მოქმედება. რა იყო კონკრეტულად თემა ხო არ გახსოვთ? თემა თუ რა ვიცი, აბა ყველაფერს აგრესიულად უყურებდნენ. აჰა. ვიცი, გვარი და მავიწყდა მისი. კორკოტა? ო, კორკოტა. აი, იმაზე დავწერე პირველი. ხო არ გახსოვთ თქვენი პოსტის შინაარსი? დავწერე რომ ასეთი ახალგაზრდები, მაშინ ახალგაზრდები იყვნენ ძირითადად მან გაერთიანებული და ასე არ უნდა იქცეოდნენ. დიახ. და მაგენი სათაშორის მაგ დაჯგუფებაში. დიახ. პირველ რიგში დასდებდნენ აი არა ნუ როგორ ვთქვა. უფრო ჰომობობიას და ასე თქვა. სექსუალური უმცირესობის წევრებს. დიახ, დიახ, ამათ დასდებდნენ. და ამაზე გავამახვილე ყურადღება. თქვენ დაიცავით სექსუალური უმცირესობა? რა თქმა უნდა, დავიცავ. დავიცავ, იმიტომ რომ ყველა ბუნებისმშვილი ყველა ადამიანია. რატომ დაიცავით ისინი? იმიტომ რომ სხვადასხვაჯერ მე გაზრდილი ვარ საბჭოთა კავშირის ეპოქაში. რა თქმა უნდა. ჩემ დროს საერთოდ ეს სიტყვაც არ არსებობდა. პირველად ეს გავიგე Facebook-იდან. აჰა. ჩემ შვილიშვილმა რომ წაიკითხა ჩემი პოსტები. სიტყვას გეის გულის ხმობთ? როგორ? გეის გულის ხმობთ? გეი ყველა საერთოდ. დიახ, ტრანსგენდერები და ეს. ტრანსგენდერები და ესე. ესე მე რამდენი ხმობები მეგობრები ყოლიო მეუბნება. აჰა. ეს სიტყვას არ ვიცოდი რას ნიშნავს. ჰომოფობიაც არ იცოდი. არ ვიცოდი. ერთადერთი რაც ვიცოდი ეს იყო რომ ბოდიში მამათფავლობა იყო და ეს მეფებიდან ვიცოდი ისტორიიდან. მე კი არაფერი. მიმღებლობა გაქვთ ამ ადამიანების. რატომ დაიცავით ეს ადამიანები? კი, ძალიან კარგად მოიქეცით და სწორი იყო, მაგრამ მაინც თქვენი დამოკიდებულება როგორი იყო? მე ვფიქრობ საერთოდ და მე მგონი არ ვწდები. ხო. ადამიანი ყველა ადამიანია, როგორი ორიენტაციაც არ უნდა ქონდეს მას. აჰა. არსებობის უფლება ყველას. რა თქმა უნდა, ყველას აქვს. მე შეიძლება სხვა რამეზეა მაქს ორიენტაცია. აჰა. სხვა საქმეზე იმას კიდე თავის ორიენტაცია არ უნდა ჩაერიოს საერთოდ სხვის საქმეში ბოდიში და ცხვირი არ უნდა ჩახო. ნუ როგორც უნდა იმას ისე უნდა მოიქცეს, ესა ადამიანის თავისუფლება. მეც ესე მგონია. აა შული შუმა რომ გითხრათ რომ LGBT თემს წარმოადგენს, იგივეს ეტყვით? რა თქმა უნდა. იგივე პასუხი გექრება. რა თქმა უნდა. ჩემი შვილიშვილების ხათაშორის ბიჭებიანიან საყურეებსაც ატარებენ. საყვარლესი ბებია ყავს თქვენ შვილიშვილებს? ერთხელ კიდე ამ გალახეს რუსთავებზე რომ მიდიოდა. საყურის მეგობარი გოგონას ყავს. მეგობარი გოგონა ყავს ერთი რომელსაც სახელი ისეთი ქვია რომ ნუ ბიჭსაც ქვია და გოგონებსაც. აჰა. ხო და ფორმით ახლა შარლებით დადეს ყველა და რომ გაიგეს რომ ეს ჩემი შვილიშვილი ამას სახელით მიმართა და ეგონათ ბიჭი იყო იგი. და მოკიდეს ხელი ჩემ შვილიშვილს და უნდა გაელახათ. კიდე კარგი მოხერხებული ბიჭია იგი და გამოძრა. გამოძრა იგი და თუ კიდე გაელახეს. აა თქვენ ხართ ის ადამიანი რომელმაც მაშინ როდესაც გარეთ აქციები იყო საპროტესტო აქციები იმართებოდა ამირანთან, თქვენ აიღეთ ბილეთი და წახვედით ფილმის სანახავად და ჩვენ ვიცეკვებთ. დიახ. ნახეთ ეს ფილმი? კი, ვნახე. როგორ შეხვედით იმ კორდონში?
საერთაშორის არ შემშინებია. ჩვეულებრივად, ადექტესებეთი. სავარაუდოდ, აქციის მონაწილეები ვერც კი მიხვდნენ, რომ თქვენ ფილმის ანახავად მიდიოდით. კი. ვერც კი წარმოიდგინეს ეს. მან ნამდვილად ვერ წარმოიდგინეს. შეგნი როშავედი მერე დამესინე ჟურნალისტები. და მერე მიხვდნენ, ვინ ვიყავი. და მერე დამიწყეს თემა, მაგრამ უკვე დამწარი ვიყავი და უყურებდი მერე. ფილმს, მოგეწონა ფილმი? რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ფილმია. ის რაც ხდება ცხოვრებაში, ეკრანზე ასახა ამ გაცმა. რა მოხდა მერე? ასეთი აჟიოტაჟი რომ არ აეტეხათ, შეიძლება ყურადღებაც არ მიეცია ხალხს ამისათვის. აჰა. მაგრამ ფილმს არაჩვეულებრივი რეკლამა გაუკეთეს. მართლა კარგი რეკლამა გაუკეთეს. გამარებებო, აი 90 წლის რომ ხართ და უკან ცხოვრებას რო უყურებთ, ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? გასულ ცხოვრებას? ხო, აი რომ გადახედავთ თქვენს განვლილ ცხოვრებას, რას ფიქრობთ, რა არის ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი? ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა პირობებშიდაც არ უნდა იყო. ადამიანმა ღირსება არ უნდა დაკარგო. აი ესა მთავარი. სიყვარული? სიყვარულიც მთავარია. აქ შედის ადამიანს პირველ რიგში ღირსება თუ არა აქ, მას არ თავის თავი არ უყვარს მაშინ. და თავის თავი თუ არ იყვარს, ვერც ვერავის ვერ შეიყვარებს. აჰა. მე ასემჯერა. მეც ასემჯერა. თქვენი აზრით ხვალ რა იქნება? არ ვიცი. ხვალ უნდა მოეროთ, რომ ყველაფერი კარგი იქნება. აუცილებლად, მეც ესე მგონი. უღრმეს სიმადლობა, რომ ჩემი სტუმარი იყავით. ძალიან დიდი მადლობა, უღრმეს სიმადლობა. რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით, არ გადართოთ. არ არსებობს კაცური და ქალური პროფესიები და მე მგონია, რომ სამყაროში არ დარჩა სივრცე, სადაც ქალები არ შევიდნენ და ადგილი არ მონიშნეს შემდეგი ქალისთვის. გოგოსთვის 21 საუკუნის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის თანასწორობა ყველაში და ყველაფერში. ამ დროში და სივრცეში ყველაფერის ქესის ასაკის ადამიანები ამბობენ, რომ სამყარო ყველა ერთნაირ შესაძლებლობას აძლევს ყველას, ვინც ამ სამყაროში იბადება. ცოტას გადაუხვევ ახლა და 37 წლის აჭარელ გოგოს გაგაცნობთ, რომელმაც დაამტკიცა, რომ მეთევზე შეიძლება ქალი უკეთესი იყოს ვიდრე კაცი. სტერეოტიპის რომ მეთევზე ქალი შეიძლება რომ იყოს. საქართველოში ვარ პირველი ალბათ მეთევზე ქალი, რომელიც ესე აქტიურად ვარ და მხოლოდ დამხმარე მოვლელის სტატუსით არ შემოვიფარგლები და მარტო ჩემი თავი არ იყო აქ საკმარისი, იმიტომ რომ მინდოდა რომ ბოლომდე დამსხროულიყო ეს სტერეოტიპი. დავასაქმე 6 ადგილობრივი ქალი, რომლებიც საწარმოში არიან. თავიდანვე ყველა უყურებდა სკეპტიკურად, რომ თევზთან ქალი ვერ იმუშავებდა. ეს საკმაოდ რთული საქმე იყო, გაუცილებელი იყო აი მამაკაცის სიძლიერე, მათი ჩართულობა, მაგრამ მეშვიდე თვეა უკვე და ვფიქრობ რომ საკმაოდ კარგი შედეგი დავდეთ ქალებმა და ვთქვით ის, რომ ჩვენ შეგვიძლია მისი კეთება. თევზები არის ჩემთვის შვილებივით. ლაფარები ძი კიდევაც ხანდახან იჯებიან ხოლმე, თუცუდად იქცევიან და აქვთ ეგეთი მომენტებიც. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს არ აქვს რეაქცია, მაგრამ ძალიან კარგად გძნობენ მოფერებას. ამიტომ ხშირად ვეთამაშებით კიდევაც და თვითონაც ისე პასუხობენ. ესენი სურვილებს ასრულებენ. მე რა როშავები არიან. მე ვარ ქალი, რომელიც სირთულეებს უძლებ და მივდივარ წარმატებისკენ. ტექნიკურად ქალი გაცილებით კარგად მუშაობს თევზთან, ვიდრე მამაკაცი, იმიტომ რომ უფრო სწორად უყარდებათ. ნაკლებად ფიქრობენ ბიზნესზე და ფიქრობენ იმაზე, რომ სწორად გაზარდონ. ანუ მატერიალურ დაინტერესება ჩემი ამას არ აქვს. არ ვიცი ახლა რამდენად კარგია და თუ ცუდი, მაგრამ ვერ უყურებ ამას, როგორც რაც შეიძლება მეტი ვიშოვო. მე დღეს ქირით ვცხოვრობ და საერთოდ არ ვფიქრობ იმაზე, რომ როდის შევიძენ ბინას. პირიქით დღეს ვფიქრობ იმაზე, რომ როდის დავდებ იმ შედეგს, რომ გაცილებით მეტი მეთევზე იყოს დაინტერესებული, დარგი განვითარდეს, გაცილებით მეტმა ჩაერთოს ამ სფეროში ჩემი შეგნებული ცხოვრება და უთმე მეთევზეობას. ამიტომ გათხოვებაზე, ოჯახზე, შვილებზე ვერ ვიფიქრე. გარდა ამისა, мама იყო ასევე თევზმშენებელი და მთელი ეს ბავშვობა უყურებდი, თუ როგორ აწარმოებდა კალმახს. თვითონ სწავლი მეთევზე, პარალელურ რეჟიმში, მამასთვის ეს იყო ჰობი, გატაცება იყო ერთგვარი თევზმშენება.
და ძალიან ბევრ ადამიანს უწევდა კონსულტაციას, გარდა იმისა, რომ თვითონ ჰქონდა საწარმო გაკეთებული თავისი ბიზნესისთვის. ამას როდესაც ეუბნებოდა, რომ ესენი ხოხშენი კონკურენტები არიან, მეთქე ხა ვისაც ამას ასწავლი მეთქი და ყოველთვის ეუბნებოდა, რომ ესენი ძალიან ბევრი უნდა იყო, რომ დარგი დაფასდეს და აი ამ დარგის საჭიროება სულ მთელი ბავშვობა მესმოდა. ყუში, თუმცა იმ პერიოდისთვის მე ამის დაინტერესებული არ ვიყავი. წლები აკვირდებოდა რაღაც მდინარეებს, იქ ტერიტორიებს, სად შეეძლო საკალმახე მეურნეობის გაკეთება და მახსოვს ისეთ გაუვალ ადგილას აქვს საკალმახე მეურნეობა გაკეთებული ჩვენ სოფელში, რომ საკმაოდ სკეპტიკურად უყურებდა მთელი სოფელი, რომ ალბათ თუ გაგიჟდაო ეს კაცო ეხა როგორ შეიძლება სათევზე მეურნეობასო ეკო რა უნდა. მე პასუხისმგებელი ვარ პირველ რიგში მამასთან. სხვანაირად ვიქცევი. ანუ იმას არ ვაკეთებ, რაც დაუგეგმე რომ უნდა გამეკეთებინა და ჩემი შინაგანი ხმარი ის მამას ხმა, ის ძალა, რაც მაიზულებს, რომ სწორი მიმართულებით წავიდე.